რამდენიმე წუთში საქართველოს პრეზიდენტის საფრანგეთის სენატის თავმჯდომარის შეხვდება სალომე ზურაბიშვილი ოფიციალური ვიზიტით საფრანგეთში იმყოფება. რატომ არ შეიწყალა დეკანოზი მამალაძე საქართველოს მეოთხე პრეზიდენტმა მიტროპოლიტ დანიელის განცხადება და შეწყალების კომისიის ყოფილი თავმჯდომარის პასუხი. როგორ განვითარდება მოვლენები ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში აკადემიური საბჭო მოსჩიმშილე სტუდენტებს შეხვდა. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 18 საათზე. ამ წუთებში TBC ბანკის დამფუძნებლების პრესკონფერენცია უნდა დაიწყოს. მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის განცხადებებს პირდაპირ ეთერში პრესკონფერენციის დაწყების თანავე შემოგთავაზებთ. მანამდე გამოშვებას კვლავ TBC ბანკის თემით განვაგრძობთ. საერთაშორისო სავაჭრო პალატა TBC ბანკსა და მის დამფუძნებლებზე განხორციელებულ თავდასხმებს გმობს. ამის შესახებ საერთაშორისო სავაჭრო პალატის განცხადებაშია ნათქვამი, რომელიც მედიას პალატის გენერალურმა მდივანმა ზურაბ კაჭკაჭიშვილმა გააცნო. პალატა აღნიშნულში მთავრობას ადანაშაულებს, ეროვნული ბანკის პრეზიდენტს კი გადადგომისკენ მოუწოდებს. ეროვნული ბანკის მიერ მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის სამეთვალყურეო საბჭოს მუშაობიდან ჩამოცილებაში მოთხოვნას საბანკო ასოციაციაში ეხმაურებიან. ასოციაციის პრეზიდენტი ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებაში რაიმე სახის დარღვევას ვერ ხედავს და აცხადებს, რომ სების მოთხოვნით TBC ბანკი არ ზარალდება. TBC-ის გარშემო პოლიტიკურ სპეკულაციებს დაუშვებელს უწოდებს ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძე მზად არის ბანკის წარმომადგენლებს შეხვდეს. საერთაშორისო სავაჭრო პალატა მთავრობას თხოვს შეწყვიტოს TBC ბანკსა და მის დამფუძნებლებისადმი თავდასხმები. ჩვენ ასევე მოუწოდებთ ეროვნული ბანკის თავმჯდომარეს ბატონ კობა გვენეტაძეს, რომ წინააღმდეგობა გაუწიოს ხელისუფლების ზეწოლას, რათა შეუნარჩუნოს ეროვნულ ბანკს დამოუკიდებლობა. ხოლო წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ეს არ მოხერხდა, ჩვენ მოუწოდებთ მას გადადგომისაკენ. უკანასკნელი გადაწყვეტილება იყო მიღებული ეროვნული ბანკის მხრიდან და მართავს ფინანსურ როგორც თქვენ იცით, ფინანსური მდგომარეობის მართვა და ფინანსური სტაბილურობა მათი მართვის ქვეშ არის და მგონია, რომ ზუსტად იციან და აფასებენ სწორად აღნიშნულ მდგომარეობას. TBC ბანკი არის წარმატებული ფინანსური ინსტიტუტი არა მარტო საქართველოში, არამედ რეგიონში და აღნიშნული პროცესი არ შეუშლის მის ფუნქციონირებას ხელს. ჩვენ ნებისმიერ დროს მზადა ვართ შესახვედრად და იმაზე მეტი ინფორმაციის მოსასმენად, ვიდრე გაჟღერებულია. არსებობს ერთი მხრივ ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება, მეორე მხრივ ეს გადაწყვეტილება გასაჩივრებულია სასამართლოში, ამიტომ ბიზნეს ომბუდსმენის მხრიდან ბუნებრივია ორივე ინსტიტუციის პასტივის ცემის ნიშნად ჩვენ უნდა დაველოდოთ საბოლოო გადაწყვეტილებებს. რაც უფრო ნაკლები ინტერპრეტაცია და პოლიტიკური სპეკულაციები იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით, ეს მხოლოდ კარგი იქნება საფინანსო ინსტიტუტისთვის. TBC ბანკის საქმესთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა გერმანიის ელჩმაც. მისი თქმით, მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში ბანკებს შეეძლოთ ფუნქციონირება, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია გაკონტროლებული იყოს მათი საქმიანობა. თავად TBC ბანკის წარმომადგენლებისგან ვიღებთ ცნობებს. მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში ბანკებს შეეძლოთ ფუნქციონირება, თუმცა ამასთან მნიშვნელოვანია, რომ კონტროლდებოდეს მათი საქმიანობა. მე ვენდობ ეროვნულ ბანკს და იმედი მაქვს, რომ ის შეასრულებს თავის ფუნქციებს. პარტია ევროპული საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტ კობა გვენეტაძეს პარლამენტში იბარებს. საპარლამენტო უმცირესობის ლიდერი დავით ბაქრაძე ახალ საბანკო რეგულაციებსა და მათ შედეგებზე ლაპარაკობს. მისი თქმით, ჭარბვალიანობა მძიმე პრობლემა იყო, თუმცა ახალი რეგულაციების შედეგად მკვეთრად შემცირებულია საყოფაცხოვრებო მაღაზიების ბრუნვა და ისინი დახურვის პირას არიან. დეპუტატის განცხადებით, ახალი რეგულაციების შედეგად ყველა მსხვილი სამშენებლო კომპანია მშენებლობის შეჩერების რისკის წინაშე დგას. აი ეს არის ის შედეგები, რომელიც მოიტანა ახალმა საბანკო რეგულაციებმა, შეჩერებული ეკონომიკა, გაზრდილი უმუშევრობა, უარესად ცხოვრები ადამიანები. ამიტომ დღეს ჩვენ საზოგადოებას უნდა ესწროს, რომ მათი უარესად ცხოვრება პირდაპირ არის დაკავშირებული ქართული ოცნების და დღევანდელი ხელისუფლების გაუაზრებელ აბსოლუტურად და გაუთვლელ ნაბიჯებში და მათ პოლიტიკაში. ამიტომ ჩვენი, როგორც საპარლამენტო უმცირესობის მოთხოვნა, მობრძანდეს პარლამენტში ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და ჩააბაროს ანგარიში პარლამენტს და საზოგადოებას. ამ რეგულაციების ძალაში შესვლის მომენტშივე არავის არ ქონდა იმის ილუზია, რომ შესაძლებელია ასეთი ტიპის რეგულაცია შევიდეს ძალაში, ისე რომ ორივე მხარე იყოს მოგებული. ამ შემთხვევაში ორივე მხარე იყო ის დაზარალებული მცესხებელი და მეორეს მხრივ ჩვენ გვაქვს სამბანკო სექტორი, ასევე გარკვეული ბიზნესი. ცხადია, ეს ბალანსი გარკვეულწილად დაირღვევა, მაგრამ
ინიციატორები თვლიდნენ, რომ ბალანსი დაირღვევა მეტის სამართლიანობის კუთხით. შეგახსენებთ თბილისის ბანკისა და მისი დამფუძნებლების გარშემო მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე რამდენიმე წუთში პრესკონფერენციას გამართავენ. ჩვენ მას დაწყებისთანავე პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მანამდე კი გამოშვებას დღის სხვა მთავარი თემებით განვაგრძობთ. საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი იმედს გამოთქვამს, რომ საფრანგეთის მხარდაჭერა საქართველოსადმი იქნება უფრო აქტიური. ამის შესახებ მან საფრანგეთის სენატის თავმჯდომარე ჟერარ ლარშესთან შეხვედრის წინ განაცხადა, როგორც ზურაბიშვილმა აღნიშნა, მისი ურთიერთობები საფრანგეთთან გამოყენებული იქნება, რომ საფრანგეთის მხარდაჭერა იყოს კონკრეტული და ეფექტიანი. საფრანგეთის სამუშაო ვიზიტი საქართველოს პრეზიდენტმა ქართულ დიასპორასთან სტუდენტებთან შეხვედრით დაიწყო. ზურაბიშვილმა შეხვედრებზე ემიგრანტებთან დაკავშირებულ ინიციატივებზე ისაუბრა. ხვალ საქართველოს პრეზიდენტი მის ფრანგ კოლეგა ემანუელ მაკრონს შეხვდება. შეხვედრის შემდეგ პრეზიდენტები ხელს მოაწერენ თანამშრომლობის დეკლარაციას. პარლამენტის თავმჯდომარე იყო და იმას ჰქონდა შეხვედრები ასევე პარლამენტთან იმისთვის, რომ ჩვენ გავაძლიეროთ ეს საფრანგეთის და საქართველოს შორის ურთიერთობები საპარლამენტო დონეზე და ყველა იმ კუთხით ძალიან ბევრი წარსულში გააკეთა სწორედ ფრანგულმა სენატმა. დაიწყო პროექტები თანამშრომლობის და მათი კეთილი განწყობა საქართველოს მიმართ იყო და უნდა გაძლიერდეს კიდევაც. იმიტომ რომ დღეს რეალურად საფრანგეთი და გერმანია არიან წამყვანი ქვეყნები ევროკავშირში, მათი განწყობა ჩვენს მიმართ, მათი დახმარება, მათი ხელშეწყობა არის გადამწყვეტი და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ის ურთიერთობები და ის კავშირი, რაც მე მაქვს საფრანგეთთან, გამოყენებული იქნება სწორედ იმისთვის, რომ საფრანგეთის მხარდაჭერა იყოს კიდევ უფრო აქტიური, ეფექტური და კონკრეტული. საფრანგეთის პრეზიდენტის შემდეგ საქართველოს პრეზიდენტს დაგეგმილი აქვს შეხვედრა ანგელა მერკელთან. მანამდე კი დრეზდენის გალერეაში ექსპოზიციას მეორე მსოფლიო ომის შემდგომ დაკარგული ტილო დაუბრუნდა. მე-17 საუკუნის იტალიერი ფერმწერის პრეტრო ფრანჩესკო ჩიტადინის ნამუშევარი თბილისში ვიზიტის დროს გერმანიის კანცლერ ანგელა მერკელს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გადასცა. გერმანული მხარის მიწვევით დრეზდენში საგამოფენო სივრცეში ტილოს განთავსების პროცესს მამუკა ბახტაძე საქსონიის მიწის პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად დაესწრო. მათიას როსლერმა მამუკა ბახტაძეს წლების წინ დაკარგული ფერწერული ტილოს დაბრუნების მადლობა გადაუხადა და ეს ფაქტი ორ ქვეყანას შორის არსებული მეგობრული ურთიერთობის კიდევ ერთ მნიშვნელოვან დადასტურებად შეაფასა. აღნიშნული ნახატი მრავალი საუკუნის განმავლობაში ამშვენებდა სამუზეუმო სივრცეებს ქალაქ დრეზდენში და დარწმუნებული ვარ, დღევანდელი დღის შემდეგ კიდევ მრავალი საუკუნეების განმავლობაში ეს ნახატი კვლავ გააგრძელებს იყოს თქვენი ქალაქის სავიზიტო ბარათი. ამავე დროს დღევანდელი დღე არის კიდევ ერთი ნათელი მაგალითი ქართველ და გერმანულ ხალხს შორის ჩამოყალიბებული ისტორიული მეგობრობის. მოსამართლეების ქონება და ტელეკომპანია რუსთავი ორის ეთერში გასულ სიუჟეტზე ანადოლიძისა და ნაზი ჯანეზაშვილის შეფასებები განხილვის მთავარი საკითხი იყო დღეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს შეკრებაზე. სხდომის დაწყებამდე საბჭოს მოსამართლე წევრმა დიმიტრი გვრიტიშვილმა დოლიძესა და ჯანეზაშვილს საკუთარი შეფასებებისთვის ახსნა განმარტება მოსთხოვა. გვრიტიშვილის განცხადებით სასამართლო სისტემისა და ცალკეული მოსამართლეების დისკრედიტაციის მიზნით მიმდინარეობს ცილისწამებლური კამპანია. მისივე თქმით, ამ სიუჟეტის საფუძველზე საზოგადოებამ საბჭოს წევრთა აბსოლუტურად უპასუხისმგებლო შეფასებები მოისმინა. საუბარია მოსამართლე წევრებზე. ნაზი ჯანეზაშვილმა სოციალურ ქსელში დაწერა, რომ სასამართლო ხელისუფლება გახსნის პირასა. ანადოლიძე კი აცხადებს, რომ მოსამართლეების ქონების საკითხზე პარლამენტში უნდა შეიქმნას საგამოძიებო კომისია. სხდომას ესწრებოდნენ ის მოსამართლეებიც, რომელთა ქონებაც დავის საგანი გახდა. მოსამართლე მერაბ გაბინაშვილმა საბჭოს წევრებს დღეს მისი ფინანსური ვალდებულებების დოკუმენტაცია წარუდგინა. მოსამართლე ამბობს, რომ აღნიშნული დოკუმენტაციით ნათლად დასტურდება მის საკუთრებაში არსებული ქონების წარმომავლობა. საზოგადოებამ და ჩვენს იხილა საბჭოს წევრთა აბსოლუტურად უპასუხისმგებლო შეფასებები. ერთი მათგანი აცხადებს, რომ სასამართლო ხელისუფლება არის გახსნის პირას და რომ სასწრაფოდ უნდა დაიწყოს გამოძიება, მოსამართლეთა ქონება შეძენილი ხომ არ არის უკანონო გზებით. და მეორე წევრი აცხადებს, რომ საქართველოს პარლამენტში უნდა შეიქმნას სასწრაფოდ საგამოძიებო კომისია. რატომ შეჰყავთ საზოგადოება მიზანმიმართულად შეცდომაში, რატომ საუბრობენ ფაქტიურად სიძულვილის ენით? თქვენ ჭორების დონეზე ელაპარაკეთ. იწყება თბილისის ბანკის დამფუძნებლების დაანონსებული პრესკონფერენცია, აღონის ძებას პირდაპირ ეთერში ვთავთ. როგორც ცოტა, იმიტომ რომ მივფრინავთ ლონდონში ბანკის სტომოგ დირექტორატის, ამიტომ
გაგიზიარებთ ჩვენ პოზიციას და ლაკონურები რო ვიყოთ ეს პოზიცია იქნება დღეს ზოგადად კითხვის ფორმაში. ჩვენ დღეს შევიკრიბეთ, რომ საზოგადოებას ჩვენ პარტნიორებს, აქციონერებს, თანამშრომლებს და ყველა დაინტერესებულ მხარეს გაცნობოთ, რომ ვართ ძლიერი ფინანსური ინსტიტუტი, ძლიერი ერთიანი გუნდი და ერთად გავართ ამბიციური მიზნების მისაღწევად. პირველ რიგში უნდა ხაზგასით ვთქვათ, რომ პატივსცემთ სახელმწიფო ინსტიტუტებს და კანონებს. თბილისის დაარსების დღიდან ჩვენ ღირებულებებს წარმოადგენს გამჭვირვალობა, პატიოსნება და კანონმორჩილება. როგორც თქვენთვის ცნობილია, თბილისის ბანკმა სასამართლოში გაასაჩივრა 11 წლის წინანდელ საქმეზე გამოტანილი რეგულატორის ყველა გადაწყვეტილება ველოდებით მართლმსაჯულებას. მიუხედავად ამისა, ჩვენ მზად ვართ დიალოგის რეჟიმში განვაგრძოთ ამ სიტუაციიდან ეროვნულ ბანკთან ერთად გამოსვლის ძიება, რომ ავიცილოთ თავიდან პოტენციური ნეგატიური ზეგავლენა ქვეყნის საინვესტიციო გარემოზე და ზოგადად საქართველოს ეკონომიკას. რაც შეეხება პროკურატურის გამოძიებას ფულის გათეთრების მუხლის, კატეგორიულად უარყოფ ასეთი ფაქტის არსებობას. ჩვენს მიერ გადაცემულია ყველა საჭირო დოკუმენტი შესაბამისი ორგანოებისთვის, რაც ცხადყოფს ასეთი დანაშაულის არარსებობას. ამასთანავე მაღალი საჯარო ინტერესებისგან გამო გვინდა აღვნიშნოთ, რომ უკვე ამ ფაქტის გარშემო ყველა მასალა გადაგზავნილია ჩვენ პარტნიორებთან, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან. ჩვენ უკვე გვაქვს საერთაშორისო იურიდიული ფირმის, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი კომპანია მსოფლიოში, დენტონსის დასკვნა, რომელიც საკითხთან დაკავშირებით მკაფიოდ არის აღნიშნული, რომ ამ ტრანზაქციებს არათუ ფულის გათეთრებასთან, არამედ საბანკო რეგულაციის, ინტერესთა კონფლიქტის მასშტაბელი ნორმების დარღვევასთანაც კი კავშირი არ აქვს. მზად ვართ საერთაშორისო იურიდიული კომპანიის უკვე ჩვენს ხელთ არსებული იურიდიული დასკვნა და ასევე 2007-2008 წლის ამ კონკრეტული ტრანზაქციების შესახებ ინფორმაცია გაუზიაროთ ყველა დაინტერესებულ მხარეს, პარლამენტის შესაბამის კომიტეტებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს და სხვა შესაბამის პირებს. ასევე დავამატებ, რომ ასევე მზად ვართ, რომ საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე არჩეულ იქნას თქვენს მიერ დასახელებული ადგილობრივი თუ უცხოური იურიდიული კომპანიები, NGO-ები, საელჩო წარმომადგენლები, სპეციალური კომისია, რომელსაც ჩვენ გადავცეთ ნებისმიერ ინფორმაციას, ნებისმიერ ამონაწერს იმ საკითხთან დაკავშირებით, რაზედაც, ესე ვთქვათ, თქვენ შეგაწუხეთ და ჩვენს შეგვაწუხეს. დიდი მადლობა. ლონდონში ხდება ამის თითო კითხვა, რამდენიმე კითხვაზე გავცეთ პასუხს. თითო პასუხებს მე გავცეთ პასუხს კითხვა და კი ბატონო. დიახ. დანაშაული გამოყენებულია ეს ყველაფერი, არამედ დანაშაული ამბოლოს გარკვევა. მაშინ რატომ მოხდა, რომ პროკურატურამ დაიწყო ამ საქმეზე ძიება ასე მოკლიანებით რამდენიმე წლის შემდეგ და თქვენ ამ ყველაფერს უკავშირებთ თუ არა ანაკლიის სპორტს და ასევე რომ გითხრათ ისიც ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით არის თუ არა რუსეთის ინტერესები, რომ ეს პროექტი არ განხორციელდეს. რაც მე გაგცემთ პასუხს პირველ კითხვაზე, რაც შეეხება თუ რატომ დაიწყო პროკურატურამ 11 წლის წინანდელი ტრანზაქციის შესწავლა, ჩვენ ამ კითხვაზე პასუხი არ გვაქვს. ჩვენ ვეთანამშრომლებით პროკურატურას, მივაწოდეთ ყველა ის ინფორმაცია, რომელიც მათ გთხოვეს და მომავალშიც ვითანამშრომლებთ. ერთი წუთი არაფერი არის. არაფერი არის. ძალიან გთხოვთ, ხელი ავწიოთ
ხელი ავწიოთ და ყველას მოგეცემთ საშუალება. გენერალური პროკურორი გაავრცელა ნაწილი ბატონი მაუწყა ხაზარაძის გამოკითხვის ოქმიდან, სადაც ის ამბობს, რომ მას არ ჰქონდა ინფორმაცია, რომ ავთანდილ წერეთლისგან ნასესხები ფულის სადავო ტრანზაქციის თანხას გულისხმობ, არ ჰქონდა ინფორმაცია, რომ TBC ბანკიდან იყო გაცემული სესხი. თუ შეგიძლიათ დააკონკრეტოთ, რას გულისხმობდით, რომ გქონდათ ინფორმაცია, რა იქნებოდა ასეთ შემთხვევაში, წინააღმდეგ შემთხვევაში ხელს არ მოვკიდებდიო, ამავე ოქმში ამბობთ, თქონდა თუ შეგიძლიათ. ჩემი თხოვნაა, რომ საქმე არის, ეს საქმე ეხება 2007-2008 წლის ტრანზაქციებს. ამას ჭირდება სპეციალისტები. ნებისმიერ ესეთ ამოგლეჯილ, ესე თქვათ, პასაჟებს, რომელიც სამწუხაროდ ვრცელდება პერიოდულად, აქ ჩვენ ვერ გავცემთ პასუხს. იმიტომ მოგიწევთ თქვენ აქ, რომ ის სპეციალისტები ან გაეცნობიან იმ დასკვნას, რომელიც არის და მოგაწვით, ან თქვენს მიერ, საზოგადოების მიერ დანიშნული. ამიტომ ძალიან გთხოვთ, რომ ეხლა საქმის დეტალებში ნუ შეგვიყვანთ, იმიტომ რომ ეს ნამდვილად დაგაბნევთ, ვერ გაიგებს და ამ შემდეგ. უფრო მსხვილი კითხვები. თუ შეიძლება თითო უკაცრავ. როგორც კონსტატა ბანკის წარმომადგენლებს, ასევე სამართლებრივ დავა აქვს კონსტატა ბანკის წარმომადგენლებს, ასევე ელიტების წარმომადგენლებს და რას შედავებიან ისინი არის თუ არა იმ საშიშროება, რომ ეს საქმეები ამ საქმეს დაერქვა. არანაირი დავა არ არის, ეს არის სტანი ინფორმაცია, შესაბამისად ვერაფერ ვერ დაემუქრებებს. ძალიან გთხოვთ რა. ეს არის სტარი ინფორმაცია, ინფორმაცია გაქვთ და კითხეთ ვინც ვაკითხეთ. შემდგომი კითხვა, შემდეგი კითხვა. თქვენ უკაცრავ. რომელ მოლაპარაკებებში? არ არის აბსოლუტური სიცრუე არის მსგავსი თხოვნა არ ყოფილა არავისგან. ანაკლის სპორტთან დაკავშირებით მინდა დავაზუსტოთ კიდე კითხვა. თქვენ რამდენად ფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი უკავშირდება ანაკლის სპორტის მომავალს და არის თუ არა აქ სხვა რუსეთის ინტერესები ანაკლის სპორტის? კი ბატონო, დიდი მადლობა კითხვისთვის. მე ახლა არანაირ დასკვნას არ გავაკეთებ და ვერ გავაკეთებ, მთელი პასუხისმგებლობით ვლაპარაკობ, არა იმიტომ რომ რაღაც კითხვას ავარიდო თავი. სიტუაცია გვაქვს შემდეგი. თქვენ იცით რომ ბოლო 5 წელი მიმდინარეობს მოლაპარაკება საფინანსო ინსტიტუტებთან და პრაქტიკულად რამოდენიმე კვირის წინათ ყველა საფინანსო ინსტიტუტმა დაამთავრა ეგრეთ წოდებული due diligence, ანუ პროექტის ყველა ასპექტის შესწავლა. ჩვენ მათთან ხელი მოვაწერეთ 1 წლის წინათ, სწორედ ამ დროს და ჩვენ ველოდებით ფინანსურ დახურვას, რომელიც არის საკმაოდ რთული პროცესი მაისი-ივნისის თვეში. ეს დაჩქარებული გამოძიება, რომელიც დაიწყო პროკურატურის მიერ და იმ ინფორმაციის გაჟონვება, ესე ვთქვათ, რომელიც Google-ში და უამრავ საერთაშორისო პრესაში მოხდა, თითქოს მე და ბადრის რაღაცა კავშირი გვაქვს რაღაც დანაშაულთან, პირდაპირ ურტყამს იმ ხელშეკრულების გაფორმების პროცედურას. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რომელი საფინანსო ინსტიტუტი მოაწერს ხელს ერთ-ერთ მთავარ ინვესტორთან და თავმჯდომარესთან კომპანიის, რომელთანაც პარალელურად იხსნება, ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული არარსებული საქმე. ამის კომენტარს მე არ გავაკეთებ, ამავე დროს მინდა გითხრათ, იმიტომ რომ მე მინდა ძალიან გულწრფელი და ობიექტური ვიყო თქვენს მიმართ, რომ სახელმწიფო ამავე დროს ხარში გვიდგას. აი ეს ცოტა მაშფოთებს ეს მომენტი, რომ ერთი მხრივ ჩვენ შეფერხება ამ პროექტთან მიმართებაში არ აგვაქვს და მეორე მხრივ სახელმწიფოს ერთ-ერთი სტრუქტურა, ესე ვთქვათ, აკეთებს ესეთ სახალხო განცხადებას, როცა გამოძიება დამთავრებულიც არ არის. და სასამართლო დანიშნულიც არ არის ეროვნული ბანკის, რომელიც ესე ვთქვათ, აი ეს არის ჩემი გასავად, ერთი კითხვა და მოჭი. პროკურატურის ვერსია არის, რომ 17 მილიონი ისეს ხაჯერ სამგორი გრუპმა და შემდეგ ვისი ვერსია რა? პროკურატურის ვერსიასთან დაკავშირებით გვინდა რომ გააკეთოთ განმარტება. ძალიან მარტივი ამაზე რომ ერთი წამით რა. 17 მილიონი დოლარი, რომელიც ვისესხეთ, გადარიცხული იქნება სოფლიო ბანკში და TBC ბანკის კაპიტალში. თუ ეს შეიძლება ფულის გათეთრება ჩაითვალოს, თქვენ განსაჯეთ. ერთი წამი ძალიან გთხოვთ. და ასად არ მივბივართ. ყველას გიპასუხებთ. თქვენ, ჟახად შეუძლებთ, ხო? იმიტომ თვითმფრინავზე არ დაგვაგვიანოთ. ესე იგი, თქვენ, მერე თქვენ, უკან და თქვენ და დავიშალეთ. მადლობა. საინფორმაციო
საგერდობ პრაიმ-ტაიმი იმ ოფშორ კომპანიაზე რას გვეტყვით, რომელმაც სამგორის ფინანსური ვალდებულებები გადაიბარა. ესენი არიან ჩვენი დიდი ხნის პარტნიორები, ჰოლანდიური 4 ოფშორული არ არის, ეს არის რომელზეც ჩვენ საქმეში სამგორს ნაკითხობთ, მაგი ჩვენ ვისგანაც ვისეცხეთ თავის დროზე ფული ეს იყო ჰოლანდიური ცნობილი ჰოლანდიელი ბიზნესმენები არიან, JP Morgan-ია, იმ დროს ასევე აშმორია, ესე ძალიან დიდი ფონდი და მათგან ვისეცხეთ ფული იმისათვის, რომ ბანკის კაპიტალი გაგვეზარდა და ნაწილი გადარიცხული იქნა მსოფლიო ბანკის ანგარიშზე. ბოლო ორი კითხვა თქვენ და თქვენ. დიახ. გამოსავდა ინფორმაცია ბლუმბერგის მეშვეობით, რომ ლატვიაში მიმდინარეობს ფულის გაკეთების ყველაზე მასშტაბური საქმე, რომელიც ეხება დაახლოებით 350 მილიონი დოლარის გაკეთების საქმეს, დანსკე ბანკის ლატვიის ფილიალზე არის საუბარი და გამოძიების ფარგლებში ლატვიის კრიმინალური პოლიციის უფროსმა მიცხადებული გამოძიებას განაცხადა, რომ საქმე ეხება საქართველოში და აზერბაიჯანში ჩადენილ დანაშაულს 2007-2008 წლის საქმეს და ისინი აქტიურად მუშაობენ ქართულ სამართალდამცავებთანაც. შეგიძლიათ დაადასტუროთ ამის შემთხვევა აქვს თუ არა ამ საქმეს? აბსოლუტურად სრული აბსურდია ეს რაღაც ბოდვას გავს. წმინდა წყლის ბოდვას გავს, უკაცრავად რომ ეს კვალიფიკაციას ვაკეთებ, უბრალოდ მე მინდა გითხრათ რომ ჩვენი მხრივ ჩვენ ვართ საჯარო კომპანია, ჩვენ ვართ ლონდონის საფონდო ბირჟის პრემიუმ სეგმენტში და ვართ ლონდონის საფონდო ბირჟის ინდექსის ნაწილი, რაც თავისთავად არის უპრეცედენტო მიღწევა ქართული კომპანიისათვის. იქ რომ მოხდეთ, თქვენ უნდა გაიაროთ ისეთი ტიპის შემოწმება და ისეთი ტიპის ტრანსპარენტურობა უნდა აჩვენოთ, რომელიც გამორიცხავს საერთოდ არა მხოლოდ ფულის გათეთრებაზე საუბარს, არამედ რაიმე კანონ დარღვევას ან გადაცდომას. მადლობა. ბრძანეთ, რომ სახელმწიფო გიჭერთ მხარს ანაკლის პროექტში, ასე რომ ვიცით, რომ სახელმწიფო ასე ფინანსურადაც იღებს მონაწილეობას პროექტში და ასე რკინიგზის და მიწისმიყვანასთან დაკავშირებით, ანუ რაიმე მინიშნება იყო თუ არა, რომ შესაძლოა ანუ შეფერდეს თვითონ სახელმწიფოს მხრიდან. მინიშნებაც ჰქონდათ ფესტივალში ამ რომ ანაკლის მე ამ გითხარით მიზეზი, იმიტომ რომ პირდაპირ კავშირშია. მე პირდაპირ რაღაც ბევრი რაღაცა მოვისმინეთ, ბევრი სპეკულაცია ამ თემასთან დაკავშირებით, მთელი გულწრფელობით ვლაპარაკობ, რომ არც ანაკლიას ვეფარებით და არც ბანკს ვეფარებით, მინდა ესე ვთქვათ, ხაზგასმით გითხრათ, ჩვენი სამართალი და ჩვენი პატიოსნება არის თქვენ წინ, მე შემოგთავაზეთ ესე ვთქვათ, ფართო საზოგადოებას, რომ ეს თქვენს ნახოთ. მე გითხარით, ესე ვთქვათ, იმის შესაძლებლობა, როცა უკვე რაღაც მაისში და ივნისში ჩვენ უნდა მივიღოთ ჩვენმა ქვეყანამ ერთ-ერთი ყველაზე დიდი დაფინანსების წყარო 6 სოფლიოს წამყვანი საფინანსო ინსტიტუტიდან, მათ შორის 2 სახელმწიფო ბანკია, გერმანიის და ჰოლანდიის და იცით აღარ ჩამოთვლი ევრობანკი, ოპიკი, აზიის განვითარების ბანკი, აზიის ინფრასტრუქტურის და განვითარების ინვესტიციის ბანკი, 600 მილიონ დოლარზეა ლაპარაკი, ეს არის პირველი ფაზის დაფინანსება. აქვე მინდა გითხრათ, რომ ერთი წამითაც არ ამოვარდნილა ჩვენი კომპანია იმ გრაფიკიდან, რა გრაფიკითაც ხელი გვაქვს მოწერილი სამუშაო გრაფიკიდან, ესე ვთქვათ, სახელმწიფოსთან და ეხლაც ისე იგეგმება 20-20-ში პირველი გემის მიღება. რა თქმა უნდა, თუ ესეთმა ფაქტებმა ხელი არ შეუშალა. ამიტომ მე ვთხოვ ყველას, რომ საქმე აღარ ეხება ტიპისის, არ ეხება ესე ვთქვათ კონკრეტულ ადამიანებს, ეხება ჩვენ ქვეყანას, ჩვენ პერსპექტივას, ჩვენ მომავალს და ყველა დაინტერესებულ მხარეს, იმიტომ მოუწოდეთ და პარლამენტიც იმიტომ ვახსენეთ და ყველა, რომ დროზე გაირკვეს სიტუაცია, დროზე დაიხუროს არარსებული თემები, რათა ყველა ერთად და ჩვენ დაუბრუნდეთ ჩვენ საქმეს და ვაკეთოთ ჩემი პირდაპირ და ბადრის და ჩემი გუნდის პირდაპირ საქმე ბიზნესის კეთება. დიდი მადლობა. მაშასე ეს იყო TBC ბანკის დამფუძნებლების პირველი ვრცელი პრესკონფერენცია, მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა ეროვნული ბანკისა და პროკურატურის მოქმედებების შესახებ. ამ პრესკონფერენციის ყველა მნიშვნელოვანი დეტალი არ გამოგჩეთ უკვე მოამბეში 21 საათზე. მანამდე გამოშვებას კვლავ დღის სხვა მთავარი თემებით განვაგრძობთ. შეწყვეტენ თუ არა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტების შიმშილობას. ბიზნესის ფაკულტეტის სტუდენტები დღევანდელი შეხვედრის შემდეგ აკადემიური და წარმომადგენლობითი საბჭოს წერილს ეცნობიან. მასში მოცემულია ის საკითხები, რაზეც მხარეებმა შეთანხმებას მიაღწიეს.
მათ შორის არის ბიზნესის სკოლის ავტონომიურობის მიზნით ახალი ფაკულტეტის ფარგლებში სამუშაო ჯგუფის შეგნის გადაწყვეტილება. ჯგუფში უნივერსიტეტის აკადემიური წარმომადგენლებთან ერთად იქნებიან სტუდენტებიც. წერილის მიხედვით ჯგუფი ახალი ფაკულტეტის სახელწოდებაზე და სასწავლო პროგრამების შინაარსზე იმუშავებს. კიდევ ერთი საკითხი უნივერსიტეტის წესდებასა და მასში შესატანცვლებებს ეხება. უნდა შეიქმნას საუნივერსიტეტო რეფორმების ჯგუფი, რომელიც 3 თვის ვადაში შეიმუშავებს კონკრეტულ რეკომენდაციებს. ის საკითხები, სადაც შეთანხმება სრულიად შეძლებელია რომ მოხდეს, ეს არის მაგალითად სტუდენტური ჯგუფის ჩართვა ბიზნესის სკოლის ავტონომიის მექანიზმების განსაზღვრაში ახალშექმნილ ფაკულტეტზე, ასევე ვთქვით, რომ ცალკე ჯგუფი შეიქმნება სტუდენტური რეფორმების, რომელიც იმუშავებს წესდებაში ცვლილებებზე უნივერსიტეტის დონეზე და ასევე ვთქვით, რომ იმ საკითხებზე, სადაც ასთან სხვადასხვაობაა, ჩვენ გავაგრძელებთ შეხვედრებს და მუშაობას. ამ შეხვედრის შემდეგ, რომელიც ჩატარდა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ეს კორპუსში, შევხვდით ადმინისტრაციას. ჩვენი მთავარი და ძირითადი მოთხოვნა რაც იყო ის ორი მოთხოვნა დაკმაყოფილდა. გაიწერა გარკვეული ვადები. პირველ მოთხოვნაზე ფაკულტეტის ავტონომიასთან შედარებით ვადა არის 2 კვირა და შემდეგ წესდების შეცვლასთან მეორე მოთხოვნის შესახებ ვადა არის 3 თვე. ამ ყველაფრის ფონზე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმმართველობა ემიჯნება პროტესტის რადიკალურ ფორმას, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ პროტესტს არ გავაგრძელებთ და გვერდში არ დაუდგებით იმ სტუდენტებს, რომლებიც შესაძლებელია გააგრძელონ რადიკალური ფორმა. სტუდენტებმა აირჩიეს 10 ადამიანი, რომელსაც ენდობიან. ამ 10 ადამიანის გამოტანილი ინფორმაციას ემატება პლუს ადმინისტრაციის მიერ ოფიციალურად მოწერილი წერილი, რომელიც ამ წუთებში ჯერ არ მეგვიღია, მაგრამ მივიღებთ და გავაჟღერებთ და შემდგომ მათთან ერთად განვიხილავთ შემდგომ სტრატეგიებს. როგორც ესეთი, რომ ვინმეს უთანხმოება განხილვასთან დაკავშირებით, ეს ასე არ არის, იმიტომ რომ აკადემიურ საბჭოს ჩვენ შევხვდით ზუსტად იმ მიზნით, რომ განგვეხილოთ ჩვენი სამომავლო გეგმები. რატომ არ შეიწყალა საქართველოს მეოთხე პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა მსჯავრდებული სასულიერო პირი გიორგი მამალაძე. როგორც ზვიად ქორიძე შეწყალების კომისიის ყოფილი თავმჯდომარე აცხადებს, საკითხზე თავად კომისიამ ვერ მიიღო ერთსულოვანი გადაწყვეტილება, პრეზიდენტმა კი გაიზიარა კომისიის პოზიცია და არ გამოიყენა შეწყალების ექსკლუზიური უფლება. საჩხერისა და ჭიათურის მიტროპოლიტმა დანიელმა დღეს განაცხადა, რომ პრეზიდენტს უნდოდა ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმეზე გასამართლებული მამა გიორგი მამალაძის შეწყალება, რასაც ეკლესიაც მიესალმებოდა, თუმცა როგორც ის ამბობს, მაშინ ხელისუფლებამ თავი შეიკავა. მართველი გუნდის წევრები რომ გიორგი მარგველაშვილის გადაწყვეტილებაზე ისინი ზეგავლენას ვერ მოახდენდნენ. განიხილავს თუ არა გიორგი მამალაძის შეწყალების საკითხს მოქმედი პრეზიდენტის სპეციალურად შექმნილი საინიციატივო ჯგუფი სალომე ზურაბიშვილთან შუამდგომლობისთვის კათოლიკოს პატრიარქს მიმართავს. ეს საინიციატივო ჯგუფი გუშინ შეიქმნა და მასში დეკანოზის მეგობრები, ოჯახის წევრები და ახლობლები შედიან. ჯგუფის წევრები მსგავსი მოთხოვნით ხელმოწერების შეგროვებასაც იწყებენ. ქვენო უწმინდესობაო, ვინაიდან თქვენ ფლობთ ეკლესიის მეთაურისა და მწყემსი კეთილის უდიდეს ჰუმანურ მისიას. ვინაიდან დეკანოზი გიორგი მამალაძე თქვენი ეკლესიის მღვდელმსახურია, გთხოვთ უშუამდგომლოდ საქართველოს პრეზიდენტთან მის მიმართ შეწყალების აქტის გამოცემისათვის. რასაკვირველი ეხლაც იგივე პოზიციაზე დგას ეკლესია, რომ თუ ეს მოხერხდება ეკლესია ამის წინააღმდეგია. პირიქით ეკლესია არის ის, ვინც ასეთ შეწყალებაში მონაწილეობს და ხო მით უმეტეს დეკანოზის მიმართ. აპირებდა. მე როგორც ვიცი, ითხოვა და ხელისუფლებამ თავი შეიკავა. ესე ვიცი მე. ყველა მიცის, რომ პრეზიდენტ მარგველაშვილთან ჩვენი დამოკიდებულება სახალხოდ იყო ცნობილი, როგორ აუკრძალავდა ჩვენი ხელისუფლება პრეზიდენტ მარგველაშვილს დეკანოზ გიორგი მამალაძის შეწყალებას, ესეც უკვე მგონია რაღაცა ხუმრობის ჟანრია. პრეზიდენტმა მაშინ გაიზიარა კომისიის მსჯელობა და გადაწყვეტილება და იცით ფაქტია, რომ მას არ შეუწყალებია გიორგი მამალაძე. მე პრეზიდენტთან ბევრჯერ მქონდა საუბარი ამ თემასთან დაკავშირებით. პრეზიდენტი კომისიის წევრებსაც შეხვდა და ესაუბრა. არც ერთი შეხვედრის დროს არ ყოფილა საუბარი იმაზე, რომ რაიმე ტიპის კონსულტაცია მიმდინარეობდა ან საპატრიარქოსთან, ან მთავრობასთან. მე ასეთი არც ეჭვი გამჩენია და ასეთი არც ინფორმაცია არ მაქვს. ცნობილი ქართველი მხატვარი ზურაბ სამხარაძე დღეს 85 წლის გახდებოდა. საქართველოს დამსახურებული მხატვრის ნამუშევრები კერძო კოლექციების გარდა სხვადასხვა ქვეყნის მუზეუმებშია დაცული. მხატვარს ეკუთვნის ტანძიის სულხან-საბა ორბელიანის ლიტერატურული მუზეუმის ექსპოზიციის კონცეფცია. ზურაბ სამხარაძის შემოქმედებას მხატვრის სახელოსნოში გვანცა გიორგაძე გაეცნო. ეს გახლავთ მისი სადიპლომო ნამუშევარი.
ამ ნამუშევარში, აი კომპოზიციაში არიან წარმოდგენილი ცოცხალი პიროვნებები. ზურაბ სამხარაძის ამ მრავალფიგურიან ნამუშევარში ვახტანგ ჭაბუკიანი სტუდიის ახსასრდელებს, მათ შორის იამზე დოლაბერიძესა და გალია ბეჟანიშვილს ამოიცნობთ. 50-იან წლებში დამწყები მხატვრის ეს სადიპლომო ნამუშევარი მოსკოვში საკავშირო გამოფენაზე გაგზავნეს და სწორედ აქედან დაიწყო ზურაბ სამხარაძის წარმატებული კარიერაც. 60-იანელებმა, რომელსაც ზურაბ სამხარაძე განეკუთვნება, ამ თაობის მხატვრებმა არაჩვეულებრივად დაიწყეს ექსპერიმენტები ფერთან დაკავშირებით, ფორმის გამოკვეთასთან დაკავშირებით. ეს იყო იმპრესიონიზმიც, იყო ასე ვთქვათ ექსპრესიონიზმი გარკვეულწილად. ზურაბ სამხარაძემ კარიერის დასაწყისში ჯერ კიდევ 50-იანი წლების ქართველი მხატვრების მიერ დაწყებული რეფორმატორული ძიებები გააგრძელა. თუმცა მალევე იმპრესიონისტული და პოსტიმპრესიონისტული ნამუშევრები მხატვრის შემოქმედებაში აკადემიურმა რეალიზმმა ჩაანაცვლა. 60-იანი წლებიდან კი სამხარაძემ კიდევ ერთი მკვეთრი არჩევანი პორტრეტულ ხელოვნებაზე შეაჩერა. როგორც თავის დროზე რენესანსის დიდ ოსტატები ამბობდნენ, თვალები არის სულის სარკე. და ეს სწორედ ადამიანის სულის სარკე, რომ თვალებში ისახება, ეს ყოველთვის მის პორტრეტულ გალერეაში ძალიან კარგად ჩანს. სიცოცხლის უკანასკნელ წლებში ზურაბ სამხარაძე 70 ფიგურიან ნამუშევარზე ჯვარცმაზე მუშაობდა. ზეთის საღებავით ტილოზე შესრულებული ეს ნახატი მხატვრისთვის საკრალური აღმოჩნდა. ზურაბ სამხარაძემ ნამუშევრის დასრულება ვერ მოასწრო, თუმცა ექსპრესიულობის გამო ჯვარცმა მხატვრის შემოქმედებაში გამორჩეულია. ზურას თქმით დასრულება სურათის არ არსებობს. მას ყოველთვის მიაჩნდა, რომ სურათი არის დაუსრულებელი. რაც უნდა მეტი იმუშაო, კიდე მეტ სიტყვებს და უნდა ბევრი იმუშაო. მას ესე მიაჩნდა. მას არ უყვარდა ეს რაღაც უეცრად ეტიუდების და იმების კეთება არა. უნდა სურათი დაეხატა, ეს მისი წამსი ასეთი იყო. საქართველოს გარდა ზურაბ სამხარაძის ნამუშევრები ამერიკის, შვეიცარიისა და რუსეთის გალერეებში ინახება. მხატვრის მრავალწლიან შემოქმედებაზე დაყრდნობით სამხატვრო სკოლებსა და აკადემიებში ასწავლიან. ზურაბ სამხარაძე დღეს 85 წლის გახდებოდა. ახალი ამბების სურდოთ თარგმნას ესმა იაკობაშვილი უძღვებოდა ყველა სიახლეს 7 ენაზე გაეცანით ერთი ტივი ჯიზე მოამბეთ 18 საათზე კი დღეს ამით დასრულებულია. მადლობთ რომ გვიყურებთ.